ამერიკის შეერთებული შტატები და მიღების მიერ განცხადება ჩვენთვის მიკროფონი შეჭრა გასაკვირველია გასაგებია, რადგან ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან კარგად იციან, თუ როგორ სუსტი იყო სამართლ დამცავი ორგანოები საქართველოში, როგორ სუსტი იყო სასამართლო. სოციალ-დემოკრატიული ლაბის გამოთხოვნებელი განაჩენი გამოჰქონდა ფილოქეების წინააღმდეგ. როდესაც საქართველოში 300-ზე მეტი ადამიანი იყო პოლიციონერი, რომლებიც გააფრთხა სასამართლო და იმიტომაც გახდა პოლიციონერი. მაგრამ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ სასამართლო არასოდეს არ მოხდა ესეთი პროცესი, ესეთი დამოუკიდებელი საქართველოში, როგორიც არის იგი დღეს. ამიტომ აქ აქცენტი სწორედ იმაზე, რომ ყველაფერი უნდა წარმოიქმნას სამართლიანად გამჭვირვალედ, კანონის უზენაესობის ფარგლებში და სწორედ ეს არის ის, ისი გარანტიაც უნდა მივცეთ და ვაძლევთ კიდევაც ჩვენს უცხოელ პარტნიორებს. მთავარი არის როგორ წარმოიქმნება პროცესი. თორემ არავინ არ უარყოფს იმას, რომ კითხვებზე პასუხი უნდა იყოს გაცემული და თუკი ამ შემთხვევაში ამ კითხვებზე პასუხი პროკურატურის აზრით სავარაუდოდ აქვს საქართველოს პრეზიდენტს, რა შესაძლებელია მან უნდა გასცეს იმ კითხვებზე პასუხი, თუმცა სხვას არ შეუძლია პასუხის გაცემა. ეს არის მთავარი. ხოლო რაც შეეხება განცხადების მეორე ნაწილს იმის თაობაზე, რომ ჩვენი ამერიკელი მეგობრები მიირჩევენ ჩვენი ძალისხმევა მიმართოთ მომავლისკენ და ყურადღება გავამახვილოთ და ჩვენი მედებების ფოკუსში იყოს ეკონომიკის განვითარება, რეფორმების გატარება და ასე შემდეგ, ეს არის სწორედ ის გზა, რომელსაც გადგა საქართველო. ეკონომიკაზე არის ორიენტირებული ძალიან მნიშვნელოვნად ჩვენი მთავრობა ყველა რეფორმაზე, რომელიც აუცილებელია დემოკრატიის განმტკიცებისათვის.